Voi sau bro. Cina kuj rašku kutaj či do Marku. Ta sama to procese. Sadac basa Markle Benuanu mera bišu stame. Ta sak me bis programi sa twis. Ta uč kaj pimi trom. Aramarto sa kartuelo sa sama to sistem istis. Aramed soplio sa sama to praktik istis. U precedentor audenu bis mocme bit armoatina prokuraturam paus trose. Ta esi po sami eta sfra samu zec fra mocme. Da, ჩვენ მაშინვე განვაცხადეთ, რომ პროკურატურამ დაიწყო იმის გამო, რომ საქმე იყო შეკერილი და უხარისხო, პროკურატურამ დაიწყო რიცხვებში შეჯიბრი. მოგეხსენებათ, რომ დასაქმების პროგრამის ფარგლებში დასაქმების აგენტები იმყოფებოდნენ 600,000 ოჯახში და დაახლოებით 700,000 სამუშაოს მაძიებელი აღრიცხეს დასაქმების ბაზაში, რომელიც დღესაც გამოუყენებელი დევს განდაცვის სამინისტროში. Და ქვეყანაში, სადაც დასაქმება ნომერ პირველი პროგრამა, სწორედ ამ პროგრამის გულისთვის გვასამართლებენ მე და ვანო მერამბაშვილს. როდესაც ამ რაოდენობის მოწმეები იქნა წარმოდგენილი, ჩვენ მაშინვე განვაცხადეთ, რომ ამ რაოდენობის მოწმის დაკითხვა შეუძლებელი იქნებოდა და მართლაც დაახლოებით ორი კვირის წინ პროკურატურამ ტაიმაუტი აიღო, ვითომ და პროკურორები უნდა ყოფილიყვნენ ტრენინგზე, მათ გამოაცხადეს ერთკვირიანი შუალედი და დაიწყეს მათი აზრით ძირითადი მოწმეების აქტიური დამუშავება იმისათვის, რომ სასამართლოზე პროკურატურისათვის სასურველი ჩვენებები მიეღოთ. პროკურატურის მოლოდინი არ გამართლდა და წინა კვირის დომებმა დაადასტურა ვანო მერაბიშვილისა და ჩემი ამ საქმეში სრული უდანაშაულობა. Უფრო მეტიც, როგორც საქმეზე ძირითადმა მოწმემ განაცხადა, მისი ბოლო ჩვენება, რითაც საბოლოოდ მოხდა ამ საქმის შეკერვა, ლაშა ნაცვლიშვილმა მოიპოვა 19 აპრილის აქციის მეორე დღეს პოლიტიკურ ნაბახუსევზე, როდესაც პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ ლაშა ნაცვლიშვილს დაავალა, რომ სასწრაფოდ უნდა დასრულებულიყო ეს საქმე და ვანო მერაბიშვილი აღმოჩენილიყო გისოსებს მიღმა. ამავე ჩვენებიდან გაირკვა, რომ პროკურატურას არც თვითონ ამ ძირითადი მოწმის რამაზ სულამანიძის მიმართ ბრალის წაყენების და სხვათა შორის არც ჩემს მიმართ ბრალის წაყენების სურვილი არ ჰქონია. მათ მე დღეს ცხადად მინდა განვაცხადო, მათ დააბარეს ჩემთან რამაზ სულამანიძეს, რომელიც მე შემდგა სწორედ იმ პერიოდში, და მითხრეს, რომ თუ კი ვანო მერაბიშვილის საწინააღმდეგო ჩვენებას მივცემდი, მე ისევე გამიფორმდებოდა ეგრეთ წოდებული განმარტება, ანუ პროკურატურა ისევე გამოიტანდა ჩემს მიმართაც გადაწყვეტილება საქმის არაღწურის შესახებ, როგორც ეს რამაზ სულამანიძესთან მიმართებაში გააკეთა. ხა, ბუნებრივია, ეს ჩემთვის იყო ორ მაგად შეურად მყოფელი. პირველი ის, რომ არანაირი დანაშაული არ ჩამიდენია და მეორე, პროკურატურა მთხოვდა აბსოლუტურად უდანაშაულო ვანო მერაბიშვილის მიმართ ჩემს მიერ ბრალის დადებას. ბუნებრივია, ეს არ მოხდა და დღეს ვანო მერაბიშვილის და მე ერთად ვხედავთ განსაცდელის სკამზე. ყველაზე მთავარი, რაც დადასტურდა ძირითადი მოწმეების ჩვენებებისგან, როგორც რამაზ სულამანიძის, ისე პარასკევს დაკითხული სხვა მოწმეებიდან სოციალური მომსახურების სააგენტოსი. დადასტურდა, რომ პროექტი იყო წარმატებული პროექტი. ამავდროულად დადასტურდა ისიც და აგიხსნით, რომ ჩვენ პროკურატურამ ბრალი წაგვიყენა იმაზე, რომ თითქოს ამ პროგრამის გარკვეული ნაწილი განვახორციელეთ იმაზნით, რომ დაგვესაქმებინა პარტიული აქტივისტები. ტაფიო დადასტურდა, რომ არანაირი წინასწარი განზრახვა ჩვენ ამ მიმართულებით არ ქონია და არავისთვის, არც ვანო მერაბიშვილს და არც მე, მსგავსი ყალბი პროგრამის შედგენა არ დაგვივალებია. მნიშვნელოვანი აღნიშნოთ ის, თუ როგორ წარიმართება ამის შემდეგ პროცესი. ბუნებრივია, პროკურატურას ამის შემდეგ უაზრობა მათი მხრიდან 3800, იმიტომ რომ დაახლოებით 150-160 მოწმე დაკითხულია
სამეათასროასი მოთმის წარმოდგენა, ისინი გაწყვეტენ ამ სიას, სავარაუდოდ თუ ამ კვირაში არა მომავალ კვირაში, და უკვე ჩვენ ბრალდებულებს და ჩვენს ადვოკატებს მოგეცემა იანვარში საშუალება გამოვიძახოთ ჩვენი მოწმეები. მაგრამ კაფიოთ მინდა დავადასტურო, რომ საქმე დაირღვა და ამავე დროს სასამართლოზე დადასტურდა ის, რომ საქმე პოლიტიკური ნიშნით ლაშანაცვლიშვილმა შეკერა. მე ასევე შევახსენე საზოგადოებას, რომ ეს სწორედ ის ლაშანაცვლიშვილია, რომელიც თავის ერთ-ერთ ბოლო პრესკონფერენციაზე განსაკუთრებული ხაზგასმით აქო მაშინ ჯერ კიდევ პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა. ასე რომ ჩვენ არ ველოდებით ამ საქმეზე გამტკუნებელ განაჩენს, თუმცა რა თქმა უნდა ვაგრძელებთ სასამართლოში მონაწილეობას. კითხვები რა გეთქვით? კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ სულამანიძემ არ დაადასტურა წინასწარ გამოძიებაში მიცემული ბოლო ჩვენება, რომელიც როგორც უკვე კითხარი 19 აპრილის მეორე დღეს არის მისგან მიღებული არა ქუთაისში, სადაც საქმე წარმოედგა, არამედ თბილისში, მთავარ პროკურატურაში ლაშანაცვლიშვილთან შეხვედრის შემდეგ. და ასევე გეტყვით, რომ რამდენადაც მე ვიცი და მე კიდევ ერთხელ აქამდე ლაშანაცვლიშვილი მე დამძრა არ მიხსენებია, ვიდრე ეს არ ითქმებოდა სასამართლოზე, ეხლა ასევე მინდა გითხრათ და ამას მომავალი ნამდვილად დაადასტურებს, რომ რამაც სულამანიძეს ის ჩვენება, რითაც ჩვენ ბრალი წაგვიყენეს, არ მიუცია, მას იძულებით, დაშინებითა და მუქარით მოაწერინეს 20 აპრილს იმ ჩვენებაზე ხელი. აქედან გამომდინარე საქმე პრაქტიკულად აღარ არსებობს, ჩვენ უბრალოდ ლოგიკურად უნდა მივიყვანოთ ის ბოლომდე და ველოდებით გამომართლებელ განაჩენს. ხვალ არის, ჩანიშნულია ხვალ და ხუთ შაბათს. იმავდროულად 4 შაბათს ვანომერაბიშვილს აქვს კიდევ ერთი სასამართლო პროცესი თბილისში 26 მაისთან ხვალ ქუთაისშია. კი, 17-19 ხვალ 12 საათს. კი, მე მინდა გითხრათ, რომ მე აპრილში ჯერ კიდევ მოწმის სტატუსით ვიყავი ამ საქმეზე და ამდენად მე მაგალითად მას შემდეგ რაც ბრალი წამიყენეს, მე რა თქმა უნდა არ მაქვს უფლება, რომ ნებისმიერ მოწმესთან ჰქონდეს ამ საქმესთან დაკავშირებით საუბარი, მაგრამ მე ვამბობ, რომ აპრილში, როცა ჯერ კიდევ მოწმე ვიყავი და კანონი არ მოგზაოდა, მე ამასთან დაკავშირებით ჰქონდა სულამანიძესთან საუბარი, იმიტომ რომ ის გამოაგზავნა ჩემთან ნაცვლიშვილმა და დააბარა, რომ თუ ჭიაბერაშვილიც დაადებს ვანო მერაბიშვილის ხელს, მასაც გაუკეთებ განრიგებას და ის თავისუფალი იქნება ამ საქმეში. ბუნებრივია, მე ეს არ გავაკეთე. შესაბამისად მეც მომიწია 2 დღე საპატიმროში ყოფნა და ბუნებრივია დღეს მიწევს ამ პროცესში ბრალდებულის სახით მონაწილეობა. რომელი ამბავი? აპრილში. მე როგორც მახსოვს, ეს შემოთვლა იყო აი სწორედ 19 აპრილის წინა დღე. დიდი მადლობა. კი ბატონო. და დილის პროგრამებისთვის რო